მე გეტყვით ახლა ყველას რომ ეს არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი ვერც ერთი ადამიანი ვერ გაიგებს ვის მიეცით ხმა არჩევნებზე მისვლა არის დღეს აუცილებელი იმიტომ საქართველო დღეს დგას აი გასაყარზე აქეთ მივიდივართ კეთილდღეობა და ჩვენი მომავალი და მეორე მხარე არის ეხლა ნუ რაღაც უფსკრული რომლიდანაც ამოსვლა ძალიან გაგვიჭირდება მე ეხლა თუ არ გამოვედით და ჩვენ უკვე ყველაფერი გაკეთებული რომ ჩვენ მომავალს მივხედოთ ჩვენ უკვე გზაზე ვართ უკვე 5 დღე დაგვრჩა ჩემისთვის რომ მოვიშოროთ ეს მავნებელი მთავრობა რომელიც თვითონაც ვერ ხვდება რა სიბოროტეს აკეთებს ბევრი ვერ ხვდება ამას გონია რომ ეს ყველაფერი შერჩებათ არ შერჩება არავის და აუცილებელია მისვლა არჩევნებზე და რაც თავარია მე უნდა მივხედოთ საქართველოს თუცა გავიმარჯვოთ იმითი რომ ფრთხილად ვიყოთ რომ არც ერთი ესეთი თაღლითი თავრობა არ ყოდეს ჩვენ მომავალში. თავრობა უნდა იყოს ხალხის სამსახურში. დიახთან კოალიციური მართლობა ალბათ იქნება საქართველოს ის ნამდვილად მნიშვნელოვანი გამოწვევა და ალბათ გადარჩენის ერთადერთ გზად ახლა ამას ვხედავთ. აქტიურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი მოლდოვის მაგალითმაც ეს საჩვენო რომ თითოეულ ხმას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, ყველანი უნდა წავიდეთ. აქტიურობა ჩვენთან იქნება ძალიან მაღალი. მე დარწმუნებული ვარ ამაში. იმიტომ ყველას უნდა მოსვლა.